ცხოვრებაში არ მქონია პანიკური შეტევა, ხელებს ვერ ვაჩერებ, ისე მიკანკალებს. Open Air-ზე მივდივარ და ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ მოკლე გზას გეტყვი და წადიო. აი ეხლაც ვერ ვჩერდები ხალხნო, სად ვიყავი? სასაფლაოებთან მარტო ვარ. სასაფლაოებზე ხო ვიარე და ანუ ეგრევე ფანჯრებს ავუწიე, რომ მეთქი, ანი მოდი დაწნარდი. ისეთ გზაზე ვიყავი, აი მართლა სად დავყოფ ცხოვრებაში, რომ არ გამივლია ეგეთ გზაზე. სამანქანო გზაზე ლაპარაკი არ არის ხალხნო, ანუ ესე გზა არის ჩავარდნილი და გვერდულად მოვდივარ ჰაერში, რომ სადამე არ გადავეჩეხო და მივდივარ და იმდენად არ არსებობს ეს გზა, რომ რუკა მაჩვენებს, რომ ვარ ჰაერში გამოკიდებული. აი მართლა, ანუ არასდროს არ მქონია პანიკური შეტევა და ეხლა მესმის ხალხი რას ეძახის თურმე ამ პანიკურ შეტევას. ვერ ვწყნარდები, მინდა რომ ვიტირო, ვარ არაადეკვატური, ვკანკალებ და ვერ ვჩერდები. ხალხნო, ანუ ცუდად ვარ ცხოვრებაში, ესე ცუდად თავი არ მიგვრძნი. ეხლაც ანუ ვერ გამოვდივარ მდგომარეობიდან, გიჟივით ვეწევი, რომ დავწყნარდე. მართლა ხალხნო, ბოლო წამს ვაპირებდი, რომ ანუ მეთქი, ანუ შანსი არ არის, ან რაღაცა შემჭამს, ან სადმე გადავვარდები და მოვკვდები და მზად ვიყავი, რომ მეთქი ხო დედაჩემს დავურეკავ და ვეტყვი, რომ ანუ დე დავიკარგე, სასწრაფოდ მიშველე, როგორც გინდა და რანაირადაც გინდა. მაგრამ აი თან რა მქონდა, რომ ანი არ დანებდე, აი როგორ, აი აქ როგორ უნდა მოკვდე. მართლა მაგაზე ვფიქრობდი, რომ ანუ აი ეგეთი ბანძი სიკვდილით არ უნდა მოკვდე თქო და მიდი მიაწექი სადღაც რაღაცა წერტილი გამოჩნდება თქო. 15 კილომეტრი ვიარე ზუსტად მაგ გზაზე, ოღონდ ანუ სწრაფად ხო შეიძლება იარე რომ გავიდეს მალე. არა, ანუ ორით მივდიოდი. ეხლაც ვერ ვწყნარდები, მინდა რომ ვიტირო. ანუ სად წავიდი აღარ ვიცი. ყველა ბედნიერებასთან ერთად საბურავი მაქვს დაშვებული. აი, ანუ აი, ხვდებით ხო? ანუ ერთი კვირა, ვაიმე, ეს რა არის? ერთი კვირა მინთებს, რომ ანი სადმე დაბერე და ვერ ვიპოვე ეს დასაბერი ვერსად, რაც ვიცოდი ის აღარ არის გააქრეს და ანუ მარტო იმაზე ვფიქრობ, რომ ეხლა აი ეს საბურავი გასყდება, იმიტომ რომ ვერ გაუძლებს ამ ყოველივეს და მოვკვდები. მაგრამ მე შევძელი ხალხო და ვდგავარ ეხლა საცობში, სადაც ხალხი არის და ვარ უბედნიერესი, საცობზეც არ წუწუნებ. მადლიერი ვარ, რომ ვარ ცოცხალი. ღმერთო მადლობა, სამყაროს ძალიან დიდი მადლობა.